ახალგორში მოსახლეობის აღწერა მიმდინარეობს დევნილებს, რომლებიც 2008 წლის ომის შემდეგ ახალგორის რაიონში აღარ ჩასულან სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლებამ შესაძლოა სახლები ჩამოართვას. როგორც დე-ფაქტო ადმინისტრაციის წარმომადგენელი მეცხრე ახსნა საუბარში განმარტავს აღწერის მთავარი მიზანია, ვინც ამჟამად ახალგორში ცხოვრობს, საცხოვრებელი სახლები დაუკანონდეთ. ახალგორის რაიონში ქონების დაკანონებას ჯერ კიდევ კრძალავს ქართული კანონმდებლობა, კერძოდ კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ. რეგისტრაცია თავიდან ბოლომდე ყველანაირად. ვინ ცხოვრობს? Ну, არანაირი კანონი ჯერ არ მოქმედებს, აი ახალგორის რაიონზე. ეხლა უნდა კონკრეტულად ყველა ბინაზე დაიარო მდგომარეობა, ვინ ცხოვრობს, რა არის. Ну, ყველაფერი მონაცემები დაიგეთ. აი იმ ყველაფრის მონაცემებით მე გაიგე, რომ მოხდეს დაკანონება ამ ბინისა, ამა თუ იმ ადამიანს. იმ მიზნით, რომ შენ ბინას დაგიმტკიცებს შენ. ვინ არ ცხოვრობს აქა და ვერ შემოდის და ვერ შემოვა, იმას აბალგოჩა წერეთ.